2016 წელს გაცვლითი პროგრამით ერთი სემესტრი ვიყავი გერმანიაში. მაგრამ რა თქმა უნდა, სხვა ადამიანები, სხვა ჩვენი ქართველი სტუდენტები, როცა ასეთ გაცვლით პროგრამით მიდიან, პარალელურად ევროპაშიც მოგზაურობენ. ჩვენთვის მაგალითად, უბრალოდ მოგზაურობა არ არის საინტერესო, თუ რაღაცა მიზანი არ აქვს. ამიტომ ვიპოვე ევროპის ახალგაზრდული პარლამენტის მოდელირება ლატვიაში და მოვინდომე იქ ჩასვლა. ოღონდ მარტოს, რაც ნიშნავს, რომ რა თქმა უნდა მე მჭირდებოდა რომ იქ ვინმე დამხვედრო და ვეტარებინე, რაღაცებში დამხმარებოდნენ, ხო, მაგალითად კვების დროს საჭმელი მოეწოდებინათ და ასე შემდეგ. მე გავეცილებინე ისე თვითმფრინავზე და მე მივწერე ორგანიზატორებს, რომ უსინათლო ვარ და მათ მართალი არანაირად არ ევალებოდათ, იმიტომ რომ არც ამისთვის რამე დაფინანსება ქონდათ გამოყოფილი და არაფერი, მაგრამ ისინი ამას დათანხმდნენ, რომ ერთი დღით ადრე კიდევ ემასპინძლად თუ 2 დღით ადრე, იმიტომ რომ ესე უფრო იაფი იყო ჩემთვის ბილეთის ყიდვა, 2-3 დღით ადრე. ერთ-ერთი ორგანიზატორის სახლში ვყავდი ჯერ, მერე იმ ღონისძიების ჩასატარებელ ქალაქში, რომ ჩავიდნენ თვითონ, ერთი დღით ადრე ჩავიდნენ, რომ იქ დაეორგანიზებინათ რაღაცები. მეც თან გამიყოლეს, რა თქმა უნდა, და კი, საძილე ტომრებში გვეძინა მეც მათ შორის, მაგრამ მათ ყურადღება გამოიჩინეს ჩემი მიმართ. იქ სკოლაში ვიყავით თან, სადაც ცხელი წყალი არ იყო. მე ერთ-ერთი სახლში მომწეს საშუალება რომ დამებანა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, სკოლაში შხაპი, რა თქმა უნდა, არ იყო, ისეთი სკოლა იყო, ინტერნატი და რამე კი არა, ყოველდღე რო ბავშვები მიდიან და მოდიან. და შემდეგ გამაცილეს კიდეც. ასე საკმაოდ ხშირად ვიყენებ და მივმართავ უცხოების დახმარებას მოგზაურობის დროს. ერთხელ მაგალითად გაეროში რო ვიყავი ახალგაზრდობის წარმომადგენელი, 3 დღე მქონდა სასტუმროს დაფინანსების საშუალება, თუმცა მე მინდოდა კიდევ შემდეგ კვირაშიც რაღაც ღონისძიებებს დავსწრებოდი გაეროში და ამ დროს ვიპოვე, ჩემი უცხოელი მეგობრის ნაცნობები ცხოვრობდნენ ნიუ-იორკში და რამდენიმე დღე მათთან ვიცხოვრე და მომცა მან შესაძლებლობა რომ კიდევ რაღაც ღონისძიებებს დავსწრებოდი. 3 წლის წინ ბოსტონში ვცხოვრობდი და ნიუ-იორკში რამდენიმეჯერ ჩავედი გაეროს ღონისძიებებზე. ერთხელ დამჭირდა გამცილებლები, სასტუმროს ფული მქონდა დაფინანსება, მაგრამ მჭირდებოდა რომ ვინმე დამხვედრო და გავეცილებინე და გაეროში ვეტარებინე. გაეროში რო გითხრათ, ძალიან ისეთი დაძაბული გარემოა, ერთდროულად უამრავი რაღაც ხდება, ამ ყველაფერში გარკვევა საჭირო და მოკლედ დავპოსტ ესეთი ჯგუფი არის უცხოური host a sister, უმასპინძლე დას, ქალების ჯგუფია მხოლოდ, სადაც couchsurfing-ს გავს, ქალები მაგალითად, ოღონდ მხოლოდ ქალებისთვის არის. როდესაც ქალი ჩადის სხვა ქალაქში, რომ თხოვს ვიღაცებს, რომ უმასპინძლონ და უბრალოდ მისცენ იქ დაძინების საშუალება. და მე ამ ჯგუფში ვითხოვე, რომ ვინმეს თუ შეუძლია, რომ გამატაროს გაეროში. მე ამ ადამიანს გავუკეთე გაეროს საშვიც, რა თქმა უნდა, თან ერთი ადამიანი კი არ იყო, რამდენიმე გამომეხმაურა და მე რამდენიმე ჩავსვი რიგში, იმიტომ რომ ერთი ადამიანისთვის 3 დღე დილის 8-დან 7-დან საღამოს 9 საათამდე, რომ იქ ესე ტარდება ღონისძიებები, ჩემთან ერთად ყოფნა იქნებოდა გაუსაძლისი. პლუს მე შინოდა რომ უცებ ვინმე ბოლო წუთას არ გადაიფიქროს, ამიტომ მე მქონდა სია სარეზერვო და აი ესე რამდენიმე ადამიანის საკონტაქტოები და აი ესე მეხმარებოდნენ, მართლა ენაცვლებოდნენ ერთმანეთს და ერთხელ კიდევ გამცილებლის კი არა, ბინის ფულიც აღარ მქონდა დაფინანსებად და მასპინძლობაც ვთხოვე და ერთ-ერთი ქართველი ქალბატონი გამომეხმაურა და ვიცხოვრე მასთან ბრუკლინში 2 დღე და ასევე გამცილებლებიც მყავდნენ მაშინ. 2 წლის წინ ჯერ უნდა წავსულიყავი ვარშავაში და შემდეგ ზალცბურგში, ავსტრიაში ღონისძიებებზე. ორივესთვის ჰქონდა დაფინანსება, მაგრამ ამ ორ ღონისძიებას შორის დაახლოებით 2-3 დღე იყო და მე არ მინდოდა რომ ხა 2-3 დღის გამო საქართველოში დაბრუნებულიყავი და ამხელა ფრენები ამეტანა მოგეხსენებათ ფრენის ძალიან მეშინია და ჩემს ნაცნობს ვთხოვე რომ ვენაში 2 ღამე გავეჩერებინე. გაეროს თანამშრომელი იყო ისიც მაშინ. ხო და ვარშავიდან ჩამსვეს მატარებელში, ვარშავაშიც ესე ნაცნობები დამხვდნენ და მის ეუთოუდილის თანამშრომლები დამყვებოდნენ, მატარებდნენ, სადაც მჭირდებოდა მისვლა. მოკლედ ერთ-ერთმა ჩემმა ესე 9 წლის წინ მანამდე გაცნობილმა გერმანიაში ცხოვრობდი, მაშინ გაცნობილმა უკრაინელმა დამსვა მატარებელში ჩამსვა და
მატარებელი დაიძრა ვარშავიდან ვენის მიმართულებით და გაცდენილები არ ვიყავით ვარშავას, რომ მატარებელი გაჩერდა. მერე მივხვდი, ანუ საუბრებიდან გამომდინარე, რომ ადამიანი გაიტანა მატარებელმა, თურმე ჩვენმა მატარებელმა, ანუ ვერაფერი მე პირადად ვერ ვიგრძენი და ამიტომ ვიყავით გაჩერებულები და რამდენიმე საათი დაჭირდა რომ პოლიციას იქ რაღაც მოქმედებები ჩაეტარებინა. ამ დროს ჩემი მეგობარი მელოდება ვენაში, რომ იცის რომ ამ დროს უნდა დავხდეს რკინიგზის სადგურში. არ მაქვს არც ჩემი ინტერნეტი, არც smartphone და უბრალოდ მე მატარებელში გავიგონა ერთ-ერთი მგზავრი საუბრობდა ინგლისურად და ვთხოვე იმას გამოველაპარაკე და ვთხოვე დახმარება რომ Wi-Fi გამიზიარა. მივწერე ჩემს მეგობარს აუხსენე რომ ცოცხალი ვარ, უბრალოდ ცოტა გვიან მომიწევს მოსვლა. ასევე აღმოჩნდა რომ ჩვენ სხვა მატარებელში უნდა გადავესვით ამ გეგმების შეცვლის გამო და ამაზეც ვუთხარი გამცილებელს, მატარებლის გამცილებელს, რომ უსინათლო ვიყავით დახმარება დამჭირდებოდა, რაზეც გამომიყვეს დამპირნე რომ ვიღაცა გადამიყვანდა. მაგრამ საბოლოოდ ეს გოგო მგზავრი, ვინც დამეხმარა ინტერნეტით, ის იმან გადამაცილა სხვა მატარებელშიც და ვენის სადგურში იმან ჩამსვა ტაქსში, გამომიძახა და უკვე მშვიდად და წყნარად მივედი ჩემი მეგობრის სახლში. ესეთი ისტორიები საკმაოდ ბევრი მაქვს.